Mihail Gorbachev și Sagartuloși, Agarčamu, Amișe, Sagartuloși, Chens, Caucasus, Trevel, Șiganuț, Hades, Romelit, Sagartuloși, Simpozium, Smasmin, Zlob, Smat, Informații, Amdrom de Ucnobia, Ratun, Kauari, Sagartuloși, Chamusloze, Sapčotak, Aușiris, Ukanas, Melma, Prezidentba, Robert Snobilia, Hual, Sagartuloși, Amerikis, Hopili, Sagartuloși, Divani, Kondoliza, Raisi, Chamova, Astan, Irtat, Sagartuloși, Amerikis, Tavdasuis, Hopili, Ministri, James Perida, Amerikis, Hopili, Politicuri, Culturi, Sadav, Samets, Niros, Perus, Armat, Gilebeit, Nebian, Gemirovica, Simpozium, Parlepši, Hopili, Lideri, Bicham, Patumis porci de lișvițaze șeva. Simpozium ismonați letașori sunt dacă opiligo sapciota caușiris ucanasneli prezidenti Mihail Gorbachev. Delegația Sagartuloși, compania Caucasus Travel, Masminzlobs. Companiis informații, delegația Batumji, Orgiupa Gai, Copagia Mitmorza Europa, Moscoși, 20 august, da izvodat, Hutmet, septembrie, Stambul și da srudeba. Tbilisi, Sabchota Kavshiris, ukanaskneli prezidentis Mihail Gorbachevis vizitis cinaagdeg saprotesto akcia gaimarta. Sakartvelos eronuli mozraobis deokupatsiis komitati da sakhalkho frontis iniciativit akcia parlamentis cin moitsqo sakhalkho frontis armomadgelebi Gorbachevis vizitis saprotestebnen. Mat Gorbachev 9 aprilis tragedia sheakhsenes, akve Eduard Chevarnadzis dapatimrebats moitkhoves. Gorbachevi aris is adamiani, romelmats Dașa, zanebat, hratils, și dobiani demonstrații, dar pe visada fizicuri ganat gureți. Ra upleba, ra, zneobri upleba, sa ca toți ce-am ajuns. Ai ies, ce-i tu, nu rebelia, nu are cum să-i supleba, nu se tisa agentura, masa supleba, eu Gorbachevi da, patinus. Ai Gorbachevi, eu ce-am ajuns, mă uit, mă ieși, mă ieși, mă ieși. Nu-mi spui, snobi, rusul elementi, dar cartul elementi. Prangi diplomatii Xhedar se expertiza uko chautarda, tumsa gardatsvlili kvav expertizis biuros prozekturashi rcheba. Expertizis eronul biuroshi saprangetis sakonsulos tanamshromlebs elodebian, romlebats Anmari Gotyes Xhedari savaraudot saprangetshi unda gadaasvenos. Manamde Xhedari prozekturashi darcheba. Expertebis ganzkhadebit mati mkhridan qvela samushao dasrulebulia, tumsa tsinas ar dasvnas araketeben. Elodebian laboratoriuli kulevebis shedegebs da dasvnas sangvirashi gaxteba tsnobili. Saprangetis salshos tanamshromlis Anmari Gotyes Xhedari expertizis eronul biuroshi tsukhel gadaasvenes gardatsvalebis partan dakavshirebit gamodzebas zveli Tbilisis politsia azarbobs. Gardatsvalebis savaraudo mizezi gulis sheteva, shirasenebt rom gushin guiagami Tbilisi prangi diplomati daiqopa saprangetis salkshos tanamshromlis 50 tsilis Anmari Gotyes gardatsvalebis mizezebs ekspertiza adgens. Diplomatis Xhedari Gorbachevis 53 ashi mdebare sacxovrebeli binidan Tbilisis mtavar prozekturashi mashinve gadaasvenes, sadats Xhedas ekspertiza chautarda. Anmari Gotye, romelis dauzostebeli informatsiis საპრაგეთის ელჩის მოადგილე იყო გორბაჩოვის 53 აში მეორე სართულის ერთ-ერთ საცხოვრებელ ბინაში გარდაცვლილი წუხელ იპოვეს. მას აღნიშნული ბინა ნაქირავები ჰქონდა დიპლომატის გარდაცვალებაზე. ეჭვი მეზობლებს გაუჩნდა და სამაშველო სამსახური სწორედ მათ გამოიძახეს. მეზობლების ინფორმაციით ფრანგი ქალბატონი საავადმყოფოში 3 სექტემბერსაც ყავდა წაყვანილი. მას სავარაუდოდ გული შეტევა ჰქონდა. თუმცა მოგვიანებით იგი სახლში დააბრუნეს, რადგან ექიმებმა მისი სტაციონარში დატოვება მიზანშეწონილად აღარ მიიჩნიეს. Sopel Haishnam dinare Engurshi automobil sada sam adamiens amdromde ezeben. Shemtkhovis adgilze mkholod automobili sanomro nishnebi ipoves, romlis sashualebitas dadginda rom automobili mtskhetashia registrirebuli msubuk automobilshi romelis mdinare Engurshi. Sopel Haishnam sami dgis cin gadavarda savaraudot sami adamiani imqopebuda. Საქართველოს ეროვნული ნაკრების კაპიტანი კახი კალაძე ალასანიას გუნდში გაძევრიანებას უარყოფს. კალაძე აცხადებს, რომ ის პოლიტიკასთან არანაირ კავშირში არ არის. კალაძისა და ალასანიას გაერთიანებაზე პრესა ბოლო დროს აქტიურად წერს. საქართველოს ეროვნული ნაკრების კაპიტანი ამჟამად საქველმოქმედო საქმიანობითაა დაკავებული. ცნობისათვის, მილანის ვარსკვლავი საფეხბურთო კლუბ ჯენოაში უკვე გადავიდა.
Și sunele, am văzut comentarii că te poți să zri, am pe o gergă, am văzut că de roară, n-ai politică, s-a șeheba, am văzut că n-ai politică și mă tot să rog. Საქართველოს საბერძნეთის საბერძნეთის თამაშს თემურ ქეცბაია გამოიხმაურა ეროვნული ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა საქართველოსა და საბერძნეთის ეროვნულ ნაკრებებს შორის 3 სექტემბერს გამართული მატჩის შედეგი დადებითად შეაფასა. მის თქმით ეროვნული ნაკრების წევრებმა კარგად ითამაშეს და ყველაფერი გააკეთეს გამარჯვებისათვის. თუმცა არსებული შედეგით ქეცბაია უკმაყოფილო არ არის. 7 სექტემბერს საქართველოს ეროვნული ნაკრები ისრაელის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება. არიყო ადვილი თამაში, ძნელი თამაში იყო. Când zălăm cărgat năchet, picep ma oala perega, că te simți satisfăcut, să bezi din caise de gât, chamosul e cam titrau neicne, ma ce mi-ai do, oala im halchis gasa gonat, wins, țuieni nate să vrei biarien, țuieni o jachit să vrei biarien, ai sori dre, arșegoat cu conțuien, arșegoat cu conțuien, spre burtelebi. Să arătuli tamoși, ho. Picăm maximul de concentrare bune bine, teleguli de soli cel de tamasi, dar mă bucurăm și de cât s-a xeziară. Israel tân tamasi a cei mă bucurăm zânia tulișe cu dragoilis, pentru că tamasi s-ar mătă bit, și tamasi s-a mi tertim o idee scăsul tamasi, că pentru că mișto nu vania s-a mi culisă greba, dar am întâi ofrometi zâle, ofrometi concentrație, ușor de bani tamasi. საქართველოს ფეხბურთელთა ახალგაზრდულმა ნაკრებმა კი თურქეთის ნაკრები დაამარცხა. თამაში თურქეთის ქალაქ საქარიას 10 თურქი სახელობის სტადიონზე საქართველოს სასარგებლო დანგარიშით 1-0 დასრულდა. ამოგებით საქართველოს 21 წლამდე ფეხბურთელთა ნაკრებმა 2011 წლის ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატის შესარჩევ ჯგუფში მეორე ადგილზე გადაინაცვლა. ჯგუფში საქართველოს ნაკრებს მხოლოდ ერთი თამაში დარჩა, თუ სომხეთის ნაკრებს 7 სექტემბერს სახლში მოურგებთ, ქართველი ფეხბურთელები ჩემპიონატის შესარჩევი ტურნირის პლეი-ოფში გადაინაცვლებენ. საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებს მსგავსი წარმატებისათვის 8 წელია არ მიუღწევია. Კალაფონდის პრეზიდენტმა ფეხბურთელმა კახი კალაძემ ღვამიჩავა სახელობის ონკოლოგიის ნაციონალური ცენტრის 20-მდე მცირეწლოვანი პაციენტი მოინახულა. მასთან ერთად ცენტრში ეროვნული ნაკრების მწვრთნელი თემურ ქეცბაიაც მივიდა. ცნობილმა ფეხბურთელებმა ბავშვებს ავტოგრაფები უსახსოვრეს. ყველა ბავშვს, რომელიც ცენტრში მკურნალობს, კალაძემ საჩუქრები გადასცა და 500 ლარის ოდენობით ფულადი დახმარება გაუწია. სამწუხაროდ ქვეყანაში ყოველ წელს იბოს 7000 ახალი შემთხვევა ვლინდება, მათ შორის 200-მდე ბავშვია. Momoșeț gagzeldeba asti akciebi, socialuri programebis khardachera. Maksimalurat vetsdebit mkharshi amoudget kartvel khals. Chven da samtsukharo zalyan bevri adamiania chventan gajiroebuli, romesats dakhmareba chirdeba. Zalyan dis rames nishnavda chamtvis kakhi galadzis vizidi, imtorom zalyan gagbi kharda misi akmosla bavshubs. Aseti akcia akhalisebs da tken zarmoedginet unalobis efektorobasats kisebs. Როდესაც ასეთი ცნობილი პიროვნები მოდიან, ბავშვებს ეფერებიან, კეთილსიტყვებს ეუბნებიან. ერთი სიტყვით უნდა გითხრათ, რომ აქცია ერთობ მნიშვნელოვანია. Და სხვა ამბები. Იმის გამო, რომ ახალ კონსტიტუციას საქართველოს პარლამენტი დროზე ადრე მიიღებს, ვენეციის კომისიამ სამუშაო გრაფიკი შეცვალა. Კომისიის წევრები პრეზიდენტ ჟანი პუტიკოსთან ერთად საქართველოში უფრო ადრე ჩამოვლენ, ვიდრე დაგეგმილი ჰქონდათ. Ახალი კონსტიტუციის მიღებამდე ვენეციის კომისიამ უნდა შეაფასოს, რამდენად გაითვალისწინეს საქართველოს ახალი კონსტიტუციის პროექტში კომისიის რეკომენდაციები. ვენეციის კომისიის დელეგაცია და კომისიის პრეზიდენტი ჟანი პუტიკიო თბილისში 16 სექტემბერს ჩამოვლენ. დელეგაციის წევრები კონფერენციას გამართავენ, სადაც ორივე მხარე თავის არგუმენტებს წარმოადგენს ახალ კონსტიტუციასთან დაკავშირებით. ვენეციის კომისიამ უკვე წარმოადგინა დასკვნა საქართველოს ახალი კონსტიტუციის პროექტზე. Იყო გარკვეული რეკომენდაციები. დასკვნაში ნათქვამია, რომ კონსტიტუციური რეფორმა, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს, მიზნად ისახავს საპრეზიდენტო სისტემიდან შერეულ სისტემაზე გადასვლა, სადაც აღმასრულებელი ძალაუფლება მთავრობის ხელშია, ხოლო მთავრობა ანგარიშვალდებულია პარლამენტთან. გარდა ამისა, პრეზიდენტი კარგავს ლიდერის როლს საგარეო და საშინაო პოლიტიკაში და ხდება სახელმწიფოებრიობის ეროვნული დამოუკიდებლობის და ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების არსებობის გარანტი. შეთავაზებული კონსტიტუციური ცვლილებები ემსახურება რიგ მნიშვნელოვან ცვლილებებს, თუმცა მთავრობის ძალაუფლების გაზრდის მიუხედავად პრეზიდენტი ინარჩუნებს მნიშვნელოვან ძალას, განსაკუთრებით საერთაშორისო ურთიერთობების შეიარაღებული ძალებისა და საგანგებო სიტუაციების სფეროში. მას მთავრობის გვერდის ავლით პირდაპირი ურთიერთობა აქვს პარლამენტთან იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე ეხება ქვეყნის ერთიანობასა და ქვეყანაში არსებული ინსტიტუტების სწორად ფუნქციონირებას. ნათქვამია დასკვნაში. Acum,
გამოთქმულია შენიშნა იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტის როლი არ არის საკმარისად გაზრდილი და პარლამენტი არ წარმოადგენს ქვეყანაში ძლიერ დემოკრატიულ ინსტიტუციას, როგორც წესით ამ მოდელით უნდა იყოს გარანტირებული.